წმინდისათა ჩვენთან არის მერტი. მერტვა დაგლოცო და გაგახაროთ. ნუეშინია მცირე სამწუხაროს. ყველა ტირი ავამყოფობა გაიგოს. არ არის ღვთის მადლზე და მოწყალებაზე აღმოწებული არც ერთი განსაცდელი. ჩვენს გადავიტანეთ ეს განსაცდელი, ეს ავამყოფობა. ღვთის შეწენით აი მამებმაც ყველა გადავიტანეთ. შფოთი არა საჭირო და დრტვინვა რაც თავარია. ესე იგი ძველახმაში გახსოვთ როცა რომ მოსემ ისრაელი გაიყვანა ეგვიპტის მონობისა. ნეუნებოდა რომ მათ მონობაში ყოფნას ჯობია რომ ღვთის ურთხევით დავტოვოთ ეს ქვეყანა. Ну, видите, им история сагар моყვები, რამდენი განსაცდელი შეამთქვეს. ფარაონს არ უნდა და ებრაელების გაშვება, თან ბრაზოვდა ფარაონი ებრაელებს რომ დატოვოს ქვეყანა და გადაწყვიტა რომ დადევნებოდა. მაგრამ მერტვა საოცარი რამ მოუწყო. არ წაიყვანა იმ გზით, სადაც ისრაელის მოძულე ტომი ცხოვრობდა, რომ მათთან დაპირისპირება არ ქონოდათ. მიაყენა ციცო ზღვას, სადაც მოსემ ქვერთხი შეახო ზღვას და წყალი როგორც კედელი, ისე აღიმართა ორივე მხარეს. და უმოკლესი გზით გაიარეს. მაგრამ როდესაც რომ მივიდნენ ციცო ზღვასთან, ამ დროს გამოჩნდა ფარაონის ჯარი, დევნელი. და ხალხმა დაიწყო დრტვენა. მოუბრუნდნენ მოსეს და უთხრეს: რატომ მოგიყვანე აქ უდაბნოში, რომ აი უდაბნოში დახოცილიყავით, ისე ვისები გვერდჩენა ეგვიპტეში მომყარიყავით? მიუხედავად იმისა, რომ ის იყო ცუდი და ესე იგი როგორი საოცარია, მერტვა უამრავი სასაული ანახა ებრაელ ხალხს. და მას პატარა სულმოკლეობისა გამო, შიშის გამო ისო ყვედრება დაუწყეს. მაგრამ მოსემ უთხრა, რომ თქვენ სანაცვლოდ მერტი იბრძოლებს და იომებს. ეს მოსესმა შეახე კვერთხი წყალს, გაიპო ზღვაურად, წყალი როგორც კედელი ისე აღიმართა, ისრაელმა გაიარა, უკან დევნელი ჯარი შემოვიდა. მოსე მანამდე ხელ გამპრობით იდგა, სანამ თელმა ხალხმა არ გაიარა და შემდეგ მიიღო ისო ღვთით ბრძანება, რომ დაეწია ხელი, დაეხარა. აი როდესაც ფარაონის ჯარი პირობითად ნახევარი გზა გამოვლილი ჰქონდა ფსკერზე, ამ დროს წყალმა დაიწყო შეერთება. და მათთვის, მდევნელებისთვის, ეს წყალი, ზღვის წყალი აღმოჩნდა დასამარხავი სამარემ. ამ დროს ისრაელი გასული არიან, ებრაელები გასულები არიან და უყურებენ ამ სასაულს და ადიდებენ ღმერთს. ისეა ჩვენი საქმეს. დრტვენ ვარ გმართებს. ყველანაირ განსაცდელს ჩვენს მაგერ ღმერთი იბრძოლებს, ის გაიმარჯვებს და გამარჯვებულის პატივი ჩვენ გვაქნება. ჩვენ ერთი გვჭირდება მხოლოდ ღვთისადმი მადლიერებით, ღვთისადმი სადიდებელი, საგალობელი თქვათ. კურთხეულა სუფელი ამიერიდან და უკუნისამდე ამინ. იობრაოლნებული როგორ ამბობს, შიშველი მოვედი და შიშველი დავტო ფანცუთისობელს. იყავნ სახელი უფლისა კურთხეულ ამიერიდან და უკუნისამდე. ისე ჩვენ, ნუ შევშინდებით. შეხვდება ღვთისშეწამით გავემარჯვეთ. ერთი მოძღვარი გახდა ამ სნეულებით ამად. და უთხრეს, რომ არ შეშინებოდა. და ამაო მიფიქრა, იფიქრა და მერეყვებიან მონაზვნები. აუცილებელი იყო, რომ პირქვე ყოფილიყო დაწოლილი ყოველთვის. თან ტანად დიდი იყო. დაწვებოდა და მთელ ხმაზა პირუდა. ვერ დამამარცხებ. ვერ მომერები. და გაიმარჯვა. ისეთი ქულები ჰქონდა. არავინ არ ელოდებოდა, რომ ის გაიმარჯვებდა და შინაგანმა სიმხნევემ საკუთარ თავზე შეძახილმა უბრალო მაგალითმა. რა არის? წერს ვერ ხედავს, მაგრამ იცის, რომ ებრძვის, იმიტომ რომ ავადარეს. ეუნება, ვერ დამამარცხა. დიდი ხანი იბრძოლა, წამოდგა დღეს ფეხზე და დღეს უკვე მსახურობს და ხალხს შეეძება. დიდება და მადლობა ერთს ყველაფრისათვის. გიოცოთ მარხვის დაწყებას. პატრიარქის კურთხევა ალბათ იცით, რომ ყოველ დღე თევზის მიღება შეუძლია. პატრიარქო მოძრავ საკურთხა, რომ ვისაც რაღაცა ფიზიკური სისუსტე ექნება, მათ მიმართ ესეთი შეღავათი და მცირედი დაშვებები იყოს. ეს ყოველთვის იყოს პატრიარქმა ესე გვასალოდა, ესე გავგზავნა. იქნება ეხლაც.
თქვენ მოძღვრებთან. ვის რა გასაჭირი და განსაცდელი გაქვთ, იმის მიხედვით მარხვა იქნება შემსუბუქებული, მაგრამ არ იქნება მთლიანად უგულებელ ყოფილი. Თუ რაღაცა ესეთი გასაკუთრებული სისუსტე არ გამოჩნდა ადამიანს. გილოცავთ ამ ღვთისმოცემულ კიდევ ერთ საშუალებას, რომ როგორც არაზრდოს მარტვის პერიოდში მაინც გვევედროთ უფალს, რომ მოგცეს ღვთისმიერი მშვიდობა გულსა და გონებაში. ამისა ნაყოფი კიდე სიმშვიდე და მოყვასისამდე გვერდში დგომა, თავდადება ღვთისადმი, მადლიერება და ერთგულება. ამითი ვართ მდიდრები, სხვა ასე მდიდრე ჩვენ არ გამოჩნდნენ და არც გვინდა რომ გქონდეს. ან თუ გვექნება, თუ ღმერთი მოგცეს, ვიცით სად და როგორ შეიძლება ისევე და ისევ ღვთის დიდებას მოხმარდეს ეს. ღმერთმა გაგახაროთ, ღმერთმა დაგიცოთ, ღმერთმა დაგიფაროთ და თქვენი სიმხნე, თქვენი გულსავსება, ღვთისადმი ერთგულება და შეწმისა მოლოდი სასოება ყოველთვის იყოს მხნე, მტკიცე და ღვთის ნებას მიყრდნობილი. ვინც უფალს მიერთო, ის არასოდეს არ დაეცემა. ამინ. გილოცავთ და ღმერთმა ენდოს ჩვენი ერთად სასოფლოში. ამ სოფლის სოფლში და მომავალ სასოფლოში ყოფნა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი.